იყო ერთი მშვენიერი ქალაქი, სადაც ყველა სულიერს ერთმანეთის ესმოდა. ჩიტებს კარგი ამბები მოჰქონდათ ადამიანებისთვის. მეთევზეები თევზს იჭერდნენ, სხვა ქვეყნის ამბებს გამოჰკითხავდნენ და ისევ მდინარეში გაუშვებდნენ. ვაჟები ღამე უსიტყვოდ უმღეროდნენ თავიანთ სატენკულებს. არც ძაღლებს სჭირდებოდათ ყეფვა, რადგანაც პატრონებს მათი ისედაც ესმოდათ. ყოველი დღე სასიამოვნო მუსიკით იწყებოდა. ვერ აიტანა ყოველივე ეს ბოროტების სამეფოს მმართველმა ფასკანჯელმა და ქალაქის ასაოხრებლად ბოროტე ძალების ლაშქარი გაგზავნა. ქალაქში ყველაფერი შეიცვალა. მეთევზეებმა დაჭერილი თევზების ჭამა დაიწყეს. შეყვარებულები კი ისეთ ხმაზე ამღერდნენ, რომ მოსმენა შეუძლებელი გახდა. მხოლოდ ერთი ობოლი ბიჭუნა გადარჩა, რომელსაც მოჯადოებულმა მოქალაქეებმა ქურდობა დააბრალეს და ქალაქიდან გააქციეს. ბიჭუნა უცნაურ ეზოში აღმოჩნდა. კარმიდამოს პატრონი მხიარული, ბრძენი და კეთილი მარტოხელა მოხუცი კაცი აღმოჩნდა. მოხუცმა ბიჭს დაბაბუა შვილიშვილება შესთავაზა. ბიჭუნაც დათანხმდა და დაბაბუა შვილიშვილდნენ. დაიწყეს ერთად ცხოვრება. ეს არ გამოპარვია ქასგანჯელს. მათი დაშორებისთვის ქაჩს, სახელად ვარვილს, ჯილდო აღუდგა. ოროთახიანი ბინა ჯოჯოხეთში. მაგრამ ვარვილმა ვერაფრით მოახერხა მათი განბაბუაშვილიშვილება. განრისხებულმა ქასკანჯელმა ბიჭუნა მოჯადოებულ ტყეში, დაკარგულ ექში შეიტყუა. თავის სასახლეში გაიტაცა და დაამწყდია. სასახლეში მოხვედრა მხოლოდ მფრინავი ტახტით იყო შესაძლებელი, რომელიც ქასკანჯელს ემორჩილებოდა. ჭაობიდან კი ცოცხალმკვდარი, დაუძლურებული და დამახინჯებული არსებების ღრიალი და კვნესა ისმოდა. ბაბუამ შვილიშვილის გათავისუფლება გადაწყვიტა. ჯოხი მოიმარჯვა და ბოროტების სასახლისკენ გაემართა. ქასკანჯელმა იცოდა, რომ საბოლოო გამარჯვებისთვის ბაბუა და შვილიშვილი ერთმანეთისთვის უნდა გადაემტერებინა.